კოლეგებო, მოგესალმებით, კვორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს ხდომა. განსახილვა საკითხებში გვაქვს უმაღლესი განათლების შესახებ კანონშეცვლილება პირველი მოსმენით, ასევე კვლავ უმაღლესი განათლების კანონშეცვლილება პირველი მოსმენით და ზოგადი განათლების შესახებ კანონშეცვლილება პირველი მოსმენით. რაც შეეხება ახალ ინიციატივებს, წარმოდგენილია სახელმწიფო კოდექსში ცვლილების პროექტი. საფინანსო საბიუჯეტო წამყვანი დარგობრივი კომიტეტის სავალდებულო დასკვნისთვის. კი ბატონო, და გვაქვს საორგანიზაციო საკითხები, კერძოდ საპროცედურო საკითხთა კომიტეტის დასკვნა კონსტიტუციურ სარჩელზე პარლამენტის წევრთა ხელმოწერების ნამდვილობასთან დაკავშირებით, ასევე საპროცედურო საკითხთა კომიტეტის ინფორმაცია თანამდებობის პირის სავალდებულო დასწრებასთან დაკავშირებით, შედეგები არის და ბოლო საკითხი გახლავთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მიერ წარმოდგენილი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის 2025 წლის საქმიანობის შესახებ ანგარიში, რომელიც თავდაცვისა და უსაფრთხოების კომიტეტს გადაეცემა. სხვა საკითხები თუ არ არის, ბიუროს ხდომა დახურულია.